როგორც ანგარიში ვკითხულობ, სოფო მერი ლოლერმა საკუთარი ვიზიტის დროს საქართველოში ნახა, რომ ქვეყანას ყავს ძალიან ძლიერი მიზანმიმართული და მრავალფეროვანი სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც წლების განმავლობაში სულ უფრო და უფრო ძლიერდება და იგი აღნიშნავს, რომ ეს ქვეყნისთვის არის ძალიან საამაყო რამ, თუმცა ანგარიში გამოყოფილია რამდენიმე საკვანძო საკითხი, რომელიც იწვევს შეშფოთებას უფლებადამცველების მდგომარეობის კუთხით და პირველ რიგში ეს იყო ყველაზე დამაზიანებელი იყო უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონის მიღების მცდელობა, როგორც ანგარიში ვკითხულობთ, იმის მიუხედავად, რომ კანონპროექტი გაიწვიეს და იგი არ დამტკიცებულა, არაერთმა უფლებადამცველმა მას საუბრის დროს უთხრა, რომ ამ კანონპროექტის მიღების მცდელობის შემდეგ მათ გაუჩნდათ დაუცველობის განცდა, არის შიში, რომ ამათუნ ფორმით მმართველი პარტია სახელმწიფო კვალ შეეცდება მსგავსი ან იგივე კანონის რაიმე ფორმით მიღებას, რაც მნიშვნელოვნად წაახალისებს ულტრამემარჯვენე ჯგუფებს, რომლებიც თავადაც ხშირად საუბრობენ უცხოური ქვეყნის აგენტების თუ შიდა მტრების შესახებ და იმ მხარდაჭერამ, რაც მართულმა პარტიამ გამოიჩინა, წარდგენილი კანონპროექტის მიმართ მისცა ლეგიტიმაცია ულტრამემარჯვენე ჯგუფების მსგავს განცხადებებს ამ შიშების ფონზე. გაეროს სპეციალურ წარმომადგენელს სახელმწიფოში ხელისუფლებამ განუმარტა, რომ არ არსებობს ამ კანონის აღდგენის საშიშროება, თუმცა ეს არ თვლის იმ ზიანს, რაც კანონის მიღების მცდელობამ უკვე მიაყენა უფლებადამცველებს. ამისათვის მეტად პროაქტიური ნაბიჯების გადადგმა იქნებოდა საჭირო, თუმცა როგორც ანგარიში ვკითხულობთ, რეალურად ხდება საპირისპირო. ხელისუფლება არ ცდილობს საზოგადოების ნდობის ხელახლა მოპოვებას, არამედ პირიქით დგამს ისეთ ნაბიჯებს, რომელიც კიდევ მიმართულია გამოხატვის თავისუფლების და შეკრების თავისუფლების შეზღუდვისკენ. ამის მაგალითია შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონი, რომლის დამტკიცების შემდეგაც გამკაცრდა აქციების, დემონსტრაციების მიმდინარეობის დროს დროებითი კონსტრუქციების განთავსების წესები, იგულისხმება კარვები და სცენები და ასე შემდეგ. ელენე, ასევე საინტერესოა ისიც, აი, ბოლო წლებში ჩვენ უფრო და უფრო ხშირად ხვდებით მონსტრე იმისა, თუ როგორ ესხმიან თავს ლგბტ თემის წარმომადგენლებს. რა პირობებში უწევთ დღეს საქართველოში მუშაობა მათ, ვინც იცავს ლგბტ თემის წარმომადგენელთა უფლებებს? იმ უფლებადამცველების თანახმად, რომლებიც ესაუბნენ მერი ლოლერს, სწორედ ეს არის ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ მყოფი ჯგუფი. ანგარიშის თანახმად, ის ფაქტი, რომ გრძელდება თავდასხმები ლგბტკ+ თემის წარმომადგენლებს და მათ უფლებადამცველებზე, ცხადყოფს, რომ და ასევე არისჯებიან დამნაშავები, ცხადყოფს იმას, რომ ამ მიმართულებით უბრალოდ პოლიტიკური ნების არარსებობასთან გვაქვს საქმე. ეს ჩანს ქვეყნის ადამიანის უფლებათა სამოქმედო გეგმაში, სადაც ნახსენებიც არ არის ის პრობლემები, რომლებსაც ლგბტ თემის წარმომადგენლები და მათი უფლებადამცველები აწყდებიან. ამ თემაზე არ საუბრობენ, არანაირ განცხადებას თუ კომენტარს არ აკეთებენ მაღალი რანგის მთავრობის წარმომადგენლები და თუ საუბრობენ იმ ჭრილში, როდესაც ლგბტ თემის პრობლემებს განიხილავენ როგორც გარკვეული პროპაგანდის ფორმა. აღსანიშნავია, რომ ის პირები, რომლებიც თავს ესხმიან ლგბტ თემს და მათ უფლებადამცველებს, არიან იგივე პირები, რომლებიც თავს ესხმიან და ავიწროებენ სხვა უფლებადამცველებს საქართველოში. ასევე სამწუხაროდ ბოლო დროს ძალიან ხშირ, უფრო და უფრო გახშირდა ესეთი შემთხვევები, როცა ჟურნალისტების უფლებებია დასაცავი. ბოლო დროს გახშირდა, თუმცა ჩვენ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს მაგალითად 5 ივლისის მოვლენები, როცა რომლის შემდეგაც ათობით ჟურნალისტი ცნეს დაზარალებულად. აი, რა მდგომარეობაში უწევთ მუშაობა ამ ყველაფრის ფონზე მათ, ვინც იცავს დღეს საქართველოში ჟურნალისტების უფლებებს? როგორც ანგარიში ვკითხულობთ, არამხოლოდ ძალადობრივი ჯგუფები, არამედ ჟურნალისტებს თავიანთი საქმიანობის შესრულებაში აფერხებს სახელმწიფოც თავად. ამაზე მიენიშნებს ის ფაქტი, რომ ძალიან შემცირებულია ინფორმაციის გამოთხოვნაზე პასუხის მიღების მაჩვენებელი, ამ მიმართულებით ძალიან იკლო სახელმწიფოს რეაგირება. ამასთან ერთად, ქვეყანაში 2021 წლის ივლისის მოვლენების შემდეგ ჟურნალისტები შიშობენ, რომ საკუთარი ფიზიკური უსაფრთხოების გამო ისინი თავს დაცულად არ გრძნობენ პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს, განსაკუთრებით ქალ და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ჟურნალისტებზეა საუბარი. გარდა ამისა, დამოუკიდებელი და ქალაქგარეთ ცხოვრები ჟურნალისტები აღნიშნავენ, რომ იმატა მათ მიმართ სიძულვილის ენამ და კვლავ განსაკუთრებით ქალ ჟურნალისტებზეა საუბარი ამ შემთხვევაშიც, და ესეც ულტრამემარჯვენე ჯგუფების გაძლიერებასთანაა დაკავშირებული, რომლის სამიზნეებიც ხშირად ხდებიან ჟურნალისტები, და ჯამში საქართველოში უამრავი უფლებადამცველი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო არ მოქმედებს მათ ინტერესებში, მათ დასახმარებლად, მათი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, მათ
არ სჯერათ, რომ რაიმე კეთდება იმისათვის, რომ შეიქმნას მათთვის ხელსაყრელი სამუშაო გარემო, არამედ პირიქით მათი აღქმით სახელმწიფო მიზანმიმართულად ძირს უთხრის მათ საქმიანობას. ანგარიში აღნიშნულია ისიც, რომ სახელმწიფო მართველი პარტია არ იზიარებს ამ მოსაზრებას, მართველი გუნდის წარმომადგენლები არ მიიჩნევენ, რომ ამ შიშების თუ ეჭვების მიღმა არის რაიმე ლეგიტიმური საფუძველი, თუმცა უდავოა, რომ ეს არის უფლებადამცველების ყოველდღიური განცდა და როგორც მერი ლოლერი საკუთარ ანგარიში აღნიშნავს, ეს ფაქტი თავისთავად ნებისმიერი სახელმწიფოსთვის, რომელიც ღირებულია, რომელსაც ღირებულია ადამიანის უფლებები, დემოკრატია და კანონის უზენაესობა, თავისთავად ეს ფაქტი უნდა იყოს საკმარისი ბიძგი იცვლილებებისთვის.